დღეს ჩვენი ქვეყანა დამოუკიდებლობიდან 101 წლისთავს აღნიშნავს. თარიღთან დაკავშირებით არაერთი ღონისძიება გაიმართა დედაქალაქში. მათ შორის ფიცის დადების ცერემონია საქართველოს თავდაცვის ძალებს 463 ჯარისკაცი შეემატა. საქართველოს დამოუკიდებლობის დღესთან დაკავშირებით დედაქალაქში თავისუფლების მოედანზე სამხედრო ტექნიკის შეიარაღებისა და აღჭურვილობის გამოფენაც მოეწყო. გიორგი წეროძე, ჩვენი სამხედრო მიმომხილველი, გვერდდება ახლა პირდაპირ ეთერში, რომლისგანაც უფრო მეტ დეტალს მოვისმენთ. დღევანდელ და არამარტო დღევანდელ ღონისძიებაზე გიორგი გილოცავ, მოგესალმებით და გისმენთ. ლაშა გილოცავ, მეც დამოუკიდებლობის დღეს ვულოცავ ჩვენს მაყურებელს კიდევ ერთხელ ამ დღეს და გეტყვით, რომ როგორც შენ აღნიშნე, დღეს 463 რეკრუტმა დადო ფიცი თავისუფლების მოედანზე, რაც იმას ნიშნავს, რომ საქართველოს ძალებს შეემატა ახალი 463 წევრი. აქედან 288 რეკრუტმა ფიცი უშუალოდ თავისუფლების მოედანზე დადო, თუმცა იყო ღონისძიებები საქართველოს სხვადასხვა წერტილში. 175 რეკრუტმა ფიცი დადო მაგალითად ზუგდიდში, დადიანების სასახლეში, რაჭაში, მრავალძალის მონასტერში, ქართლში, უფლის ციხესთან, ასევე დუშეთში, ანანურის ციხის კომპლექსთან და ყვარელში, გრემის მონასტერთან. ეს იყო კომპლექსური ღონისძიება და საკმაოდ ლამაზი სანახავიც იყო ეთერში. ამ ყველაფრის შემდეგ უკვე საქართველოს თავდაცვის ძალების ახალ წევრებს, იმათ, ვინც ფიცი დადო და ზოგადად საქართველოს, ასე ვთქვათ, თავდაცვის ძალების წარმომადგენლებს მიმართა საქართველოს პრეზიდენტმა, მოგვიანებით პრემიერ-მინისტრმა, ქვეყნის უმაღლესმა მთავარსარდალმა, რა თქმა უნდა. მანამდე კი გაიმართა საზეიმო მსვლელობა, რომელშიც მონაწილეობდა საქართველოს თავდაცვის ძალების სხვადასხვა ქვედანაყოფები. ეს მსვლელობა გახსნა არმიის ელიტამ, სპეციალური ოპერაციის ძალებმა, და მასში მონაწილეობდა სხვადასხვა ქვედანაყოფები სხვადასხვა ბრიგადებიდან, ასევე საჰაერო თავდაცვის სარდლობიდან და ასე შემდეგ. აღსანიშნავია ის ფაქტი, რომ ქართველ სამხედროებთან ერთად დღეს თავისუფლების მოედანზე ასევე იყვნენ ამერიკელი სამხედროები. ესენი არიან ამერიკის შეერთებული შტატების ევროპული სარდლობის პირველი ქვეითი დივიზიისა და პირველი ბრიგადის შემადგენლობა, ასევე ამერიკელი საზღვაო ქვეითთა კორპუსის წარმომადგენლები, რომლებიც მუშაობენ ინსტრუქტორებად ქართულ არმიასთან ერთად და არამხოლოდ ინსტრუქტორებთან, ამერიკელი და ქართველი სამხედროები ერთად იცავენ გლობალურ უსაფრთხოებას დღეს ახლა ამ წუთებში. ქვეყანაში დღეს ამ ფაქტს მოყვა ძალიან პოზიტიური გამოხმაურება, მათ შორის სოციალურ ქსელში. ამ ფაქტს მოყვა, რა თქმა უნდა, დღეს საქართველოში სოციალურ ქსელშიც და არამხოლოდ პოზიტიური გამოხმაურება. რამდენიმე დღის წინ ამერიკის პრეზიდენტმა კიდევ ერთხელ გადაუხადა ქართულ მხარეს ამ ყველაფრისთვის მადლობა და სავარაუდოდ სწორედ ამიტომაც ერთმანეთის ურთიერთ პატივისცემის ნიშნად მონაწილე ობდნენ ამერიკელი სამხედროები დღეს ამ მსვლელობაში. რა ხდებოდა დღეს თავისუფლების მოედანზე, დეტალები შეგვიძლია უკვე ნახოთ ჩვენს რეპორტაჟში. ნახოთ. მე საქართველოს მოქალაქე. მე საქართველოს მოქალაქე. შევდივარ რა სამხედრო სამსახურში. შევდივარ რა სამხედრო სამსახურში. ფიცავ. ფიცავ. ამ ფიცის დადებით საქართველოს თავდაცვის ძალებს 288 ახალი წევრი შეუერთდა. ფიცის დადების საზეიმო ცერემონია თავისუფლების მოედნის პარალელურად დადიანების სასახლეში, მრავალძალის მონასტერთან, უფლის ციხესთან, გრემთან და ანანურთან გაიმართა. ფიცე დავისვა სამხედრო დისციპლინა. ფიცე დავისვა სამხედრო დისციპლინა. როგორც სახელმწიფო ძლიერების საფუძველი და საფუძველი. ფიცის დადებამდე თავისუფლების მოედანზე საქართველოს სახელმწიფო დროშა აღიმართა და ქვეყნის ეროვნული ჰიმნი შესრულდა, რის შემდეგაც წუთიერი დუმილით პატივი მიაგეს საქართველოს ტერიტორიული მთლიანობისთვის დაღუპულთა ხსოვნას. ქალბატონებო და ბატონებო, გთხოვთ, წუთიერი დუმილით პატივი მივაგოთ საქართველოს დამოუკიდებლობის, ტერიტორიული მთლიანობისა და საერთაშორისო მისიებში მონაწილეობის დროს დაღუპულთა ხსოვნას. სპეციალური ოპერაციების ძალები 1999 წელს ჩამოყალიბდა. ფიცის დადებამდე თავისუფლების დღისადმი მიძღვნილ საზეიმო ცერემონიაზე მსვლელობით ჩაიარა საქართველოს თავდაცვის ძალების სხვადასხვა ქვედანაყოფმა. მსვლელობა სპეციალური ოპერაციების ძალების კოლოფმა დაიწყო. ქართულ ქვედანაყოფებთან ერთად საზეიმო მსვლელობაში მონაწილეობა მიიღო შეერთებული შტატების ევროპული სარდლობის პირველი ქვეითი დივიზიის პირველი ბრიგადისა და საზღვაო ქვეითების ინსტრუქტორთა პირადმა შემადგენლობამ. სარდლობის პირველი ქვეითი დივიზიის პირველი ბრიგადის ინსტრუქტორთა პირადი შემადგენლობა
ჩართულია საქართველოს თავდაცვის მზადყოფნის პროგრამაში მონაწილე ქართული ქვედანაყოფების შეფასებასა და მომზადებაში. საზეიმო ცერემონიალის ბოლოს პრეზიდენტმა, რომელიც ამავდროულად უმაღლესი მთავარსარდალიცაა, სამხედროებს ფიცის დადება მიულოცა და დამოუკიდებლობის დღის მნიშვნელობაზე ისაუბრა. მოგესალმებით ჩვენი ქვეყნის ჯარისკაცებო, განსაკუთრებით თქვენ, ვინც დღეს დადეთ სამხედრო ფიცი სამშობლოს წინაშე. გილოცავთ საქართველოს დამოუკიდებლობის დღეს. საზეიმო ცერემონიალზე შეკრებილ საზოგადოებასა და თავდაცვის ძალებს სიტყვით პრემიერ-მინისტრმა და პარლამენტის თავმჯდომარემ მიმართეს. საქართველოს მრავალსაუკუნოვანი ისტორია აქვს. ეს ისტორია არის ბრძოლის ისტორია. ბრძოლისა თავისუფლებისთვის, დარწმენისთვის, ჩვენი ტრადიციებისთვის, ჩვენი თვითყოფადობის შენარჩუნებისთვის, იმ ფასეულობების დაცვისთვის, რომელმაც შექმნა ჩვენი საერთო ევროპული ცივილიზაცია. სწორედ ამიტომ ჩვენი ევროპული არჩევანი არის ჩვენი ისტორიული და ცივილიზაციური არჩევანი. ეს არის არჩევანი, რომელიც განაპირობა ქართველი ერის თავგანწირულმა ბრძოლამ და რაც გახდა საქართველოს პირველი რესპუბლიკის შექმნის ქვაკუთხედი. ერთი საუკუნის შემდეგ ჩვენ კლავა შეგვიძლია განვაცხადოთ, რომ საქართველო თავისუფალი და დემოკრატიული ქვეყანაა, რომელსაც აღიარებენ და პატივს სცემენ მთელ მსოფლიოში. როგორც 100 წლის წინ, ახლაც ჩვენ მსოფლიოს ვაჩვენეთ, რომ შეგვიძლია არა მხოლოდ დამოუკიდებლობის მოპოვება და შენარჩუნება, არამედ ჩვენ ძალებშია დემოკრატიული, სამართლიანი, დღევანდელი მსოფლიოს ბევრი ქვეყნისათვის მაგალითის მიმცემი ქვეყნის აშენება. ვულოცავ ამ დღეს ქართულ ჯარს, რომელიც ჩვენი იდენტობის საწყისი საქართველოს დამოუკიდებლობისა და თავისუფლების დაცვის თითეული მოქალაქის ღირსებას იცავს. ამ სიტყვებით მიულოცა ლევან იზორიამ დამოუკიდებლობის დღე ქართველ სამხედროებს. რუსეთის მიერ ქვეყნის 20% ოკუპაციის მიუხედავად თავისუფლებისკენ ჩვენი სწრაფვა ურყევია. მადლობა ჩვენს მეგობრებს, ნატოს წევრ ქვეყნებს, განსაკუთრებით მთავარ სტრატეგიულ პარტნიორს ამერიკის შეერთებულ შტატებს, ქეცვიხრი ჩვენი ქვეყნის ტერიტორიული მთლიანობისა და საერთაშორისო მისიებში დაღუპული სამხედრო მოსამსახურეების სახელების წინაშე. განსაკუთრებული მადლობა დაჭრილ და დაშავებულ სამხედროებს, ვეტერანებს, ჩვენ საამაყო ჯარისკაცებს, რომლებიც სიმამაცითა და პროფესიონალიზმით მსოფლიოში გვასახელებენ. დღესვე მოქალაქეებს საქართველოს 12 ქალაქში საშუალება აქვთ დაათვალიეროს სამხედრო ტექნიკა, რომლითაც საქართველოს თავდაცვის ძალები სარგებლობს. გამოფენილი ტექნიკის დიდი ნაწილი ეროვნული წარმოებისაა და ის სამხედრო სამეცნიერო ტექნიკურმა ცენტრმა დელტამ შექმნა. სად საქართველოს ულოცავ და გაერთიანებულ საქართველოში გვეზეიმოს სულვალე. ეს დღესასწაული და რა თქმა უნდა განსაკუთრებით საცხარულა, როცა ამდენ ადამიანს ვხედავთ თავისუფლების მოედანთან და ალბათ ესეც სიმბოლურია და მიხარია, რომ პატარები, დროშებით ყველა ერთად ვზეიმობთ ამ დღეს. ერთ-ერთი უნიშნულოვანესი მოვლენა არის საქართველოში ეს დღე. მეტად მნიშვნელოვანი, ვიდრე ეს წარმოუდგენია ბევრს. აქედან გამომდინარე, მოტივაცია უნდა ქონდეს უყველასა იმისო, რომ არა მარტო დღევანდელ დღეზე იყო მოტივირებული, არამედ შინაგანად მოწოდება უნდა ქონდეს თავისუფლების. ეს ყველას უნდა უნდოდეს, ეს თუ ყველა ერთიანად არ მოინდომე და ერთ მუშათ არ შევიგარეთ, როგორც ეს თავის დროზე ხდებოდა, ჩემი აზრით ცოტა გაგვიჭირდება. გამოფენა წელს არ ჩატარებულა ბათუმში, როგორც თავდაცვის სამინისტროში გვითხრეს, ბათუმის მერიის მიერ არ მოხდა გამოფენისთვის საჭირო ტერიტორიის გამოყოფა. სამწუხაროდ დღეს, როგორც უკვე რეპორტაჟიდან შევიტყვეთ, არ ჩატარდა ბათუმში სამხედრო ტექნიკის გამოფენა, სადაც საინტერესო ექსპონატები იყო წარმოდგენილი და სადაც ძალიან ბევრი ადამიანი მიდიოდა. ყველაზე მეტი ადამიანი დახულობდა სწორედ ამ ადგილს და წელს აქვე მინდა აღნიშნო, რომ გამოფენილი იყო სამხედრო სამეცნიერო ტექნიკური ცენტრი დელტას მიერ წარმოებული დიდგორების ოჯახის ახალი ჯავშანმანქანა მეომარი, რომელიც არის სხვა დანარჩენ დიდგოლებთან შედარებით გაცილებით მობილური და მასზე ინტეგრირებულია 120 მმ-იანი ნავთყორცნი. ამის შესახებ ჩვენს გადაცემაში ვემსახურები საქართველოს ეთერში მოუყვებით აუცილებლად უახლოეს მომავალში მაყურებელს. რაც შეეხება უშუალოდ ამ გამოფენას, კიდევ ერთხელ აღნიშნავთ, რომ როგორც თავდაცვის სამინისტროში გვითხრეს ჩვენ, მხოლოდ იმიტომ ვერ ჩატარდა ბათუმში, რომ ვერ მოხდა მისთვის ტექნიკის გამოფენა. როგორია ისტორია, გიორგი, ქართული აღლუმების და ზოგადად ტექნიკის გამოფენა?
ჩეჩენის, როგორც ვიცი, პირველი რესპუბლიკის დაარსების პერიოდში იყო მცდელობა, რომ არა მხოლოდ მცდელობა იყო, არამედ აღლუმით ჩატარდა მაშინდელი სამხედრო სამინისტროს მიერ, ეს იყო 1919 წელს დამოუკიდებლობის გამოცხადებიდან ერთი წლის შემდეგ იყო ყველაზე ასე ვთქვათ მასშტაბური აღლუმი, თუმცა მაშინ ყველაზე ნაკლებად კონდათ აღლუმებისთვის დრო, თუმცა მაინც ახერხებდნენ ამ ყველაფერს. აღლუმი ჩატარდა მაშინდელი გენერალიტეტის უშუალო ხელმძღვანელობით, რომელსაც პირადად ხელმძღვანელობდა ნოე ჟორდანი. ამის შემდეგ სამწუხარო 70 წლიანი წყვეტა ჰქონდა ყველამ კარგად ვიცით ამ პერიოდის შესახებ და ამის შემდეგ საბჭოთა კავშირიდან გამოსვლის შემდეგ პირველი აღლუმი უკვე ჩატარდა 1991 წელს დღევანდელ დინამო არენაზე, მაშინ ერქვა ბორის პაიჭაძის სახელობის ეროვნული სტადიონი, მაშინ ზვიად გამსახურდია იყო ქვეყნის უმაღლესი მთავარსარდალი და პრეზიდენტი, სწორედ მაშინ ჩატარდა პირველი აღლუმი. ამის შემდეგ აღლუმები ყოველ წელს იმართებოდა, თუმცა აღლუმები აღარ იმართება 2012 წლის შემდეგ ოფიციალურად. 2012 წელს ბოლო აღლუმი კლასიკური აღლუმის სახით ჩატარდა ქუთაისში საქართველოს პარლამენტის წინ, მაშინ აღლუმი ჩაიბარა საქართველოს მესამე პრეზიდენტმა მიხეილ სააკაშვილმა და 2012 წლის შემდეგ, ანუ მაშინ როცა უკვე ხელისუფლება შეიცვალა, აღლუმი ძველი ფორმით აღარ ჩატარებულა, აღლუმი აღარ ჩატარებულა და უკვე ტარდებოდა გამოფენები საქართველოს სხვადასხვა ქალაქში და ფიცის დადების ცერემონიები. ამას ექსპერტების ნაწილი დადებითად აფასებს, ნაწილი უარყოფითად. პირადად ჩემთვის აღლუმი ძველი ფორმით უფრო მისაღებია ვიდრე ამ ფორმით. გასაგებია, ძალიან დიდი მადლობა შენ საინტერესო საუბრისათვის, გიორგი წეროძე, ჩვენი სამხედრო მიმომხილველი, საუბრობდა პირდაპირ ეთერში.